იგი რაღაც მოჯადოებულ წრეში ხომ არ შევდივართ მაინც, იმიტომ თქვენი პოზიცია რომ სახელმწიფოს არ აქვს ამის ნება. არა, ჩემო კარგო, არ არის ეს ასე მარტივად, ჩვენ ვითხოვთ გამოძიებას ამ შემთხვევაში მინისტრთა ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის ზედამხედველობითა და მონაწილეობით მოვითხოვთ ასევე საერთაშორისო ორგანო კომპეტენტური საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით, იმიტომ რომ ახლა მოგახსენეთ, უკვე მე მგონი 24 წელიწადის საკმარისი მეტი დროა იმისათვის რომ მიხვდე რომ საქართველოს ხელისუფლებას ამის ნება არ გააჩნია. აი ბატონო ცოტნე, ძალიან ბევრი ადამიანი აღარ არის ცოცხალი. ხომ ვინც იმ დროს ამ პროცესში მონაწილეობდა, ბევრი არის ცოცხალი. საკმარისი არის დარჩენილი ადამიანთა ის წრევის, ისე დაყნობითაც შეიძლება სიმართლე. საკმარისადაც მეტია, მეცაც გეტყვით, აი ის უშიშროების მაღალჩინოსნები, რომლებიც ამ ყველაფერში მონაწილეობდნენ და რომელთა კვალიც იქ იკვეთება, გესმით თქვენ? აი ისინი ყველა ცოცხალია და ყველა კარგად და თვილად გრძნობს თავს. მე და ყველა უმეტესობა საქართველოსია და ხელმისაწვდომი არიან გამოძიებები. აი კომისია, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობდით, ძალიან ნეგატიურად იყო შეფასებული ერთი იმ ადამიანის მხრიდან, რომელიც იქ იმყოფებოდა იმ პერიოდში, აი ნინო ნახა ახლა ჩვენ ფეისბუქზე დიანა გაგაწვეთინებ ბოდიში, აი მაგალითად ერთ-ერთი ეს მაღალჩინოსანი ქართული ოცნების სასარგებლოდ დანანაშაულებული იყო საპარლამენტო არჩევნების ფილოვის პერიოდში ქართული ოცნების სასარგებლოდ ხმების გაყალბება არჩევნების გაყალბებაში კიდა დანაშაულეს, თუმცა მალევე გაუშვეს. დაარბია მან ფიხაშკარის საარჩევნო ოფიცია. ჩვენ ეს გუშინ სხვა შორის გავიხსენეთ, ახლა დიანა რასაც ამბობდა, ჩვენ ფეისბუქზე გვაქვს ამ გადაცემის პირდაპირი ჩვენება და ბუნებრივია კომენტარებს უკითხულოთ პარალელურად.